იოვანე მოციქულის წიგნი კათოლიკე მეორე თავი პირველი. მოხუცებული რჩეულსა დედოფალსა და შვილთა მისთა, რომელნი მიყვარან მე ჭეშმარიტებით და არა ხოლო მე, არამედ ყოველთავე, რომელთა უცნობი ეს ჭეშმარიტებაი. ჭეშმარიტებისაგან, რომელი დამკვიდრებულა არს ჩვენ შორის და ჩვენთანა იყოს უკუნისამდე. იყავნ თქვენთანა მადლი წყალობაი და მშვიდობაი ღმრთისა მიერ მამისა და უფლისა მიერ იესო ქრისტესა, ძისა მისისა ჭეშმარიტებით და სიყვარულით. განვიხარე ფრიად რამე თუ ვპოენე შვილთაგან შენთა, რომელნი ვლენან ჭეშმარიტებით, ვითარცა იგი მცნებაი მოვიღეთ მამისაგან. და არც გიკითხავ შენ დედოფალო, არა ვითარცა მცნებასა ახალსა მივწერ შენ და არამედ რომელი მაქუნდეს დასაბამიდგან, რაითა ვიყვარებოდით ურთიერთარს. და ესი არს სიყვარული, რაითა ვიდოდით მცნებათებრ მისთა და ესი არს მცნება იმისი, ვითარცა იგი გესმა დასაბამიდგან, რაითა მას შინა ხვიდოდით. რამე თუ მრავალნი მაცდურნი შემოვიდეს სოფლად, რომელნი არა აღიარებენ იესო ქრისტესა ხორცილად მოსულსა, ესი არს მაცდური და ანტიქრისტე. დეკრძალენით თავთა თქვენთა, რაითა არა წარვწმინდოთ რა იგი ვქმენით, არამედ სასყიდელი სავსებით მოვიღოთ. ყოველი რომელი გარდა ხდებოდის და არა ეგოს მოძღვრებასა ზედა ქრისტესა, მისთანა ღმერთი არა არს. ხოლო რომელი ეგოს მოძღვრებასა ზედა ქრისტესა, მისთანა ძეცა და მამაიცა არს. რომელი მოვიდეს თქვენდა და ესე მოძღვრებაი არა მოაქუნდეს, ნუ შეიწყნარებთ მას სახლთა თქვენთა და გიხაროდენ ნუ ეტყვით მას. რამე თუ რომელმან ჰქვას მას გიხაროდენ, ეზიარების საქმეთა მისთა ბოროტთა. მრავალი მინდა მიწერად თქვენდა, არამედ არა ვნებე ქარტითა და მელნითა, რამე თუ ვესავ მოსვლად თქვენდა და პირისპირ სიტყვად, რაითა სიხარული იგი ჩვენი სავსებით იყოს. გიკითხენ შენ შვილნი დისა შენისა რჩეულისანი.